vedete ammirata da tutti voi. ყველაფერი ძირფასო ტელემაყურებლებო და მოვიყანე იმედის სამყანები რომ დავაპურო ზოგი დანასლეს ამ ზოგი მწვანეს ხრიფავს ზოგი კიდე შემოვა რომ დააგემოვნოს და მიირთვას ეს ყველაფერი დუტა ისევ აქ არის და შემობრძანდება გია ჯაჯანიძე მოგესალმებით გია გამოდი ნამასტე ჩემო გია ნამასტე კორონას თურმე ყვითელი ფერით თურგუნავს მაგიტო სპეციალურად დიახ და თან ვატარებ ვარდისფერ კვარცს რომ ინფექცია არ შემოვიდეს ჩემში სად არის აბა ვარდისფერი ო ჯიბეში მაგ ჯიბეში ხელს ვერ ჩავიყო ფეხლა იმიტომ რომ სულ დამუჩავებული მე კიდე რატო მოვედი იცი რომ მითხრეს რომ გია ჯაჯანიძესთან ერთად იქნებიო სიამოვნებით იმიტომ რომ ეს არის არ მეკარება არაფერი მერე 1000 ჯერ დავპატიშე გადაცემაში და არასოდეს არ მოვიდა. მე? შენ კი, აი ხან რა მოიხდა. აქ რა პირობა დაბადებინო ეხლა. ხან რა მოიხდა, რა გადაიკეტა გზები რაღაცა. აქ ხო იცი მოვედი შენი ხათით. მომისმინე, ჩემი ხათი. აქ კითხე ის კითხვები რაც გაინტერესებს და აბა ეხლა შენ აქვე უნდა დამიდო ის არა ქვია პირობა. ხალხს დაპირდი. მე არა. მაყურებელი არ მოატყუო. კარგი, მაყურებელი როგორ შეიძლება კაცო რომ მოატყუო? კარგი. მოხვალ. დიახ. ყველა გადაცემის დასაწყისში ვიტყვი რომ დუტა კიდე არ მოვიდა. არა, რატო? კარგი, თუ არ მოხვალ, გემუქრები. მე მუქრება, კარგი. დუტა. თუ არ მოგიყვანო ჩემ გადაცემაში და თუ არ გამოგაჭენო ესე. კითხებს რომ დაგისვამენ თან, ჭიათურელები დაგისვამენ ჭიათურაზე შეკითხოს და მათ გამოგიჭერ ზუსტად. კარგი. რისად ყაბლაძეზე. ეხლა ჩაკაფული ვერ ჭამა ხალხმა შეეშინდათ მწვანილი საიდან ჩამოტანილიაო, ვერ იყიდეს, ვერ გააკეთეს. მე ძალიან მარტივად ხალხო, რა პრობლემა არის? აიღებთ მწვანილს ნებისმიერი რაც არ უნდა იყოს და დიდ ჯამში მარილი ჩაყარეთ, ჩაალბეთ, ცოტა ხანი და დაამთავრდა პრობლემა. მოკვდა კორონა. რა თქმა უნდა, გინდა აბა რა, მარილი კლა? მარიო წყალი, აბა. მეც კიდე ავირჩიე ისეთი კურსი უნდა ჩაიყარო ცოტა მარილი. იცი რო არ კლავს, გეტყვი. ვერთმა ქალმა მითხრა, ტყუილი ყოფილაო. ვიზეცადა, ვიზენეტა. ქმარსო ჩავაყარეო და არ მოგტაო. დილით იძახო და რა მაყრია ეს კურსიო. არ კლავს მაინც ნუ გამოცდით. ხო იცი ესო ფერთხავ ყურიდან მარის, მაგრამ არა, ნუ გამოცდით ძვირფასო ტელემაყურებელი, ჩვენ ხუმრობთ. მოკლედ დუტა როგორც უკვე მივხვდით, ჩაკაფულს ისეთ. ხო, აი ეს ცოტა ძვიანი ხმოს ჩაკაფულს ვაკეთებ მე. ძვალი გემოსაძლევს, ხო? აუცილებელია. მეც ესე ვიცი, რომ ძვალი აგემრიელებს. ბალი თავისი ჟელატინები აქვს, ამბები აქვს, შიგნით twinია ის არის. ეხლა ეს უნდა დააკუცმაცო თუ დაპუტო. რა, ესა? ეს უნდა დავჭრა. მაგალითად მე მინახია მეცხვარეები რომ ამას აი მიპუტავენ, მოპუტავენ და ცხვარში ვართ ეხლა, როგორ ეხლა სტუდიაში ვართ. კი ბატონო. დანაგვაკ, დაფაგვაკ, ყველაფერი გვაქვს. მაშინ დავიწყოთ ყურა ხინკალის დაკეპილი ვიცით, მაგრამ ეს იმიტომ რომ უფრო გემრიელია. ეს არ ვიცვალოთ. რატო ვიცვალოთ? როცა არსებობს ხორცის ბაგი, მოიგონა ხალხმა ტექნოლოგიები, რომ კი აღარ დაკეპო. დამუშაო, დააბლენდერო და ასე შემდეგ. ყურადღება, წამზომი ჩართულია. ჯაჯო, შენ რა გადაწყვეტე, რა საკეთე? მე სასწაული უნდა შემეთავაზო. მეჯიბრებით გია ხომე და შენ. დიახ. მე სასწაული უნდა გავაკეთო. მაინდა. რატო შემაშინე? პარებია, შეგეცოდებოდი რომ აი, გადავი, ხელს მოკიდებდი. ისე რა გიხარი? ჩახვიდოდი გარდერობში დაჯდებოდი შუა დღეში და რა არა შენ. არა, ამ გადაცემას წავიყვანდი. ამას წავიყვანდი. მომისმინე. ჯვარი წერია, კარგი, არა უშავ. ნახე, საგამ რამეზე გადაწყვიტავთ, ბიჭებო, ორივესგან მინდა პირობა, რომ ჩემთან გადაცემაში მოხვალთ. სიამოვნებო. კარგი. გისმენ. და ისეთი კარგი გადაცემა გავაკეთოთ. სასწაული. როცა იტყვით. ყველა კითხვაზე პასუხი მაქვს. მომისმინე, მე ვაკეთებ აქტუალურ დღევანდელი დღისთვის სასწაულ კერძს, რომელშიდაც უნდა გამოვიყენო ნიორი. აუცილებელი. ნიორი, კილო რა ღირს იცინი? ლიმონი,
ბოლოს ღირდა 26 და აღარ ვიცი. 38-ია. 38. სრამი. დათესენიორი სახში გაჭირვებით რო გაგაქ თვიდან თვემდე თავი დათესენიორი 10 კილო მოვიყვანე, მთელი ზამთარი მეყო. გეყო. აბა რა. ეხლა დათესე ისევ. ისევ დავთესე. ამოვიდა? ხახვი, პრასი, წიწმატი, კინდი, ყველაფერი. ამიდრება ამოყვეს თავები უკვე. ჩითილები მაქვს პატარები გაკეთებული, ჯერ ხო, ჩემი ცალ-ცალ 100 ძირი პამიდორი გამომივიდა, ბიჭო, დავთესე და ჩითილი ყველა დათესე. ყველა ამოვიდა, ეგეთი რამე არ გამიგი. ძვირფას ტელემოკლედ ყველა გადავიდა ეზოზე ხალხი სოფელს გადავედით და მიუბრუნდა ჩვენ ყოველთვის ვიყავით. კი ბატონო. ჩვენ ჩამოთრეული ხალხი ვართ, გენეცვალე და ცოტა მიწასთან ახლო ურთიერთობა გვაქვს რა. კი ბატონო კი ბატონო საოცარი რამე მინდა გითხრათ. მართლა გულწრფელად ეს აუცილებლად უნდა ვთქვა. არის ქალბატონი ციური გარუჩავა, რომელმაც თარგმნა წიგნი ანასტასია და დღევანდელი დღე რაც არის აბსოლუტურად ყველაფერი აღწერილია წადით სოფელში, ამუშავეთ მიწა, გადადით დღეში. შენ როდიდან მიდიხარ მე სულ სოფელში ვარ, გონებაში. გონებაში და ისე თბილისში ისე თბილისში ვარ. არ ხარ რა? ბევრჯერ ეზოში. კი ეზოში მინახია საოცრება აქ იქ მოწყობილი. დედამისი თესავს იმ ყველაფერს ჩემგან მართმევინე რას ვაკეთებ? ვაკეთებ სერიოზულად. ო ბუდიში ჯაჯოს ბაჟეს ეს ვაკეთებ. ცნობილი ჯაჯოს ბაჟვეროა სასწაული. მანონი ყოფეჩაშვილი რო ჭამს ხომ ის ბაჟია ანუ ჩემი მანონი, აი როგორ მიყვარს მანონი ოქრუაშვილი, არ იცი როგორ მენატრება, ვერ წარმოიდგენ. დუშეთის მკვიდრი. დუშეთის ჩვენი მკვიდრი. საყვარელი სადაც მე კი რა ავსნეტა. ო, თქვენ არ იცით, მაგიდა მოუნხატია ისეთი. კი ხო აბა, ხატვა დაიწყო. ხატვა მეც დავიწყე სახში ხატვა. შენ რა დაიწყე მე ყველაფერს ვაკეთებ. აი არა ეხლა კორონას დროს გარდა იმისა რომ კარგავდი შენი ლაივით ნახე ქსოვდი და ველოსიპედზე ვარჯიშობდი ეს როგორ უნდა მომხადო, არ ვიცი. აი რო ტექნიკასთან ხო იცი? ქვასანაყი ტილტაკვა აი დაიწყე ხარ და კიდე მოგეხმარო სინამდვილე არ მომეხმარო, არ მიყვარს თორსა მეხმარებია. სინამდვილეში გეტყვი რა, მუშაობ წიგნზე და აი ის ქარგვაქსოვა, ველოსიპედი, ადიელები რაღაც, ეს პაწია ტყუილები. პაწია აქტუალობისთვის და ერთი რამე მინდა რომ გითხრა, მე ხო ვგიჟდები მომავალ თაობაზე. ჩემი მეგობარი, ბავშვები ჩემი მეგობარი მოდის ყოველ დღე მოყავს თავისი 3 თვის ბავშვი და ვეთამაშები ამ ბავშვს. უი აი კიდე კარგი მოწმე ის ოჯახი ლაზარე კაცაძე სასწაული ბავშვი სუ ფოტოებს ვიღებ ყველას ჩემი შვილი გონია აი გადამაკ ვერთობი ბავშვები ამ ბოლო დროს შეგიყვარდა რაც დაუბერდი კი ანუ შარშანდელსაკეთ შარშანდელსაკეთ კარგი დუტა აი ხა ყველამ დაიწყო რაღაცით საკუთარი ადამიანის ნიჭის გამოვლენა და ზოგი ინსტაგრამზე, ფეისბუქზე, ზოგი არც ფეისბუქზე, მაგრამ სახში რაღაცას აკეთებს. შენ რითი გაგყავდა ეს შიდა იზოლაციის პერიოდი? მე იმითი რომ ვარ ბედნიერი რომ ვარ სახში. კი ბატონო. ვიღაცები წერენ არავინ არ თქვათ რომ რა კარგი იყო სახში და რაღაცა. რატო იწყებლები მე უთხარი ამასინად დაწერა თემურ კუპრავამ სხვათა შორის. დიახ, რეჟისორმა. ბატონმა რეჟისორმა მე ვთქვი რა საპარაკო აბა მკითხე ერთი იცი რა კარგია სახში გავიცანი ჩემი შვილები კარგად ახლოს შეიცანი ერთი 21 წლის ასაკში და მეორე 16 წლის ასაკში ეხა გავიცანი რა კარგი ბავშვები მყოლია კაცო ამბობენ კარგი მამა ყავსო აი მაგას არ ვიცი ხა რას ამბობენ სად ამბობენ მაგრამ მე მომეწონა ჩემი შვილები თურმე კარგი ბავშვები გაზრდილან არა უშავს რა ეხა თქვა კარგები ძალიან კარგები არ არიან ეხა ხულიგნობა შეუულია ბავშვს მომწონს ეგამე დუტა ბევრი ეხა სწორად თქვი რომ რაღაცა ბევრი ძალიან კმაყოფილია რომ რაღაცა ბევრი დრო გამოჩნდა ოჯახის წევრებისთვის სახში რაღაცები გავაკეთეთ მე და ჩემს სულ მაგრამ მივალაკეთი რაც დიდი ხანია კაღაზ კარადები არ დაგვიდა გიას აი სათავსოები აივანზე რაღაცები ეხა გადავყარე უამრავი რაღაცა და მოხვედი მოვედი ისე საინტერესო გამოდგა სახლში ყოფნა მაგრამ ეს სახლში ყოფნა რომ გაგრძელდეს 1-2-3 თო კიდე 1-2-3 თო რომ გაგრძელდეს სახლში გასაკეთებელ რამეებს მოიფიქრებთ ადამიანები
საერთოდ არის ბევრი რაღაცა, რაც შეიძლება სახლიდან აკეთო დღეს 21 საუკუნეში ადამიანმა. ნახევარი ევროპა ესეა სახლებიდან. ასე მუშაობს უკვე სამყარო და ჩვენ რატო უნდა ჩამოვრჩეთ ამ მოვლენებს. როდესაც შეიძლება რომ სახლში აკეთო. მაგალითად ეხა რაღაცა პიესაზე შრომობთ, რაღაც მონოსპექტაკლი უნდა დავდგა ცოტა ხანში და დაწყებული გქონდა რეპეტიცია. რეჟისორი როგორ არის, იცი? ორი მსახიობი მუშაობთ, ერთი მსახიობი რო კარგად გამოჩნდეს სცენაზე რა. მოიცადე, ის ერთი მსახიობი ვინ არის? ჩემი ძმა. ოხო და შენ და შენი ძმა მუშაობ? მე და ჩემი ძმა მუშაობთ ამაზე. და ჩვენმა მეგობარმა დაწერა და ეს ნამდვილი ამბავია რა. თელოში არის ერთი ესეთი სახალხო არტისტი, კლოუნი პროფესიით, ბესო ყალამაშვილი. რომელიც არის ოთარ თაქთაქიშვილმა მაგას და ბუბაკი კაბიძეს ერთად გადასცა სახალხო არტისტის წოდება და ასე შემდეგ და მუშაობდა მოსკოვის ცირკში თავის დროზე ენგიბაროვი რო გარდაიცვალა ეს მაგროს იქ იყო. და ენგიბაროვის მთელი რეპერტუარი ამან გადმოიბარა. რა საკიცარი? ეხლა არის უკვე 80 მიუკაკუნა, 79 წლის არის. დღეს არის მეწარე. ბესო. ეგ თუმცა თავის დროზე იყო კულტურის სახლის დირექტორი ჩვენთან და რაღაცა და ბოლოს გადაწყვიტა რომ თავის დიდი პაპა მისის ხელობა რაღაც ბალობაში უყურებდიო რა და იქაც ეხა კლოუნები ფეხსაცმელს თვითონ იკერავენ რაღაცები ხო ძველი დროა და აი ესეთი კაცია ბოლილი აქვს სამყარო იყო ძალიან ძლიერი პიროვნება და 9 აპრილი რომ მოხდა მიაყარა საბუთები სახეში და თქვენ დედაცოტი რომ მე აღარ გაგაცინებთ რუსებსაო და წამოვიდა კაი კაცი და ამის ისტორია ინტერვიუზე ჩავიწერეთ რა ვიდეოზე და ინტერვიუს მიხედვით გავაკეთეთ მისი ისტორიის რაღაც ესეთი მონოსპექტაკლად შევკარით რა და მაგას ვაკეთებთ და რაღაც მიწევს ბესოს გაცოცხლება სცენაზე. მოქმედება ხდება საწარეში. ვინც აი თელავში თელავქალაქო ერეკლეობა რო იყო, თელავქალაქო იყალთოობა, შოთაობა რო იყო ხოლმე იყალთოში და გრემში და ალავერდობაზე. ყველგან ბესო ეს მოძრაობდა ხოლმე. რა მაგისი გაზრდილი არიან ჩვენი მსახიობები ეს რა ქვია ეს რო დადის ბაგირზე რო დადის მაგისი გაზრდილია ისა. ყოჩაღი რო იყო ჩვენთან ცირკში. ხო, ხო. ახმეტელიბიჯი. რამაზა გარშაულაშვილი. სამწუხაროდ ეხა არც საცირკოსო ესტრადო სასწავლებელი აღარ არსებობს ხო და ამ პროფესიას ძალიან უჭირს რა მნიშვნელოვანია რომ ესეთი რაღაცნაირი ტრაგიზმით სავსე ისტორიაა ბესოსი რომელსაც ნელა გავაცოცხლე და იქნება მონოსპექტაკლი სადაც მომიწევს საბავშვოც იქნება ამავდროულად იმიტომ რომ კლოუნადა მომიწევს აღარ ჟონგლერობას სწავლობ ეხა და შენც ხარ სცენაზე მე ვარ სცენაზე და გიორგი გეხმარება გეხმარება რომ გარეთვალი საჭიროა ხო ძალიან საინტერესო. პრაქტიკულად რეჟისორის ფუნქციები ითავა. ეხა ძალიან თქვენური რაღაცა თქვა, რომ 20 წლის მერე მეწაღე გახდა ეს ამბავიო. ეს ადამიანიო. აი ეკლესიასთან ზის რა ჯიგარი ჩემი ოქროს კაცია მიყვარს ბესო მაგრად. და კერავს. კერავს ხო და ყველა მაგასთან დადის და თან რა არის ის სპექტაკლი რომ დამთავრდება მე რაზეც ვლაპარაკობ იმისი ვიდეოები მე ეკრანზე გავა რა რაღაც ფრაგმენტები რომელსაც ეს მართლა ამ სიტყვებს მეუბნება ინტერვიუს დროს გადაღებული გაქვთ ეს იქ ჩავწერე თავის ჯიხურში გადასა ჯაჯო აი ხა 20 წლის შემდეგ ამ ადამიანმა გადაწყვიტა რომ კერვა დაეწყო შენ თუ გიფიქრია რომ 20 წლის მერე რა პროფესიაში იქნები და სად იქნები საერთოდ მე მაგ ორი ვერსია ერთი 10 კვადრატული აი ესეთი დიდი ყუთი შევკრა რომელსაც ექნება ტელევიზორის ფორმა ხო სადაც იქნება 2-3 სავარძელი დადგმული წინ ღია აქვს ამ დროს ეს ყველაფერი დგას ურიკაზე 4 ბორბალზე და აი ესე რაიონი ხო ოღონდ ეხლა მე რას ვაპირებ? ერთად ვიაროთ, მე ამ სპექტაკლის ტარებას ვაპირებ მთელი საქართველოს მასშტაბით. აი ეხლა ნახე მე რას ვაპირებ? ეს არის ვითომ ტელევიზორი, თან უკვე დაცურებული მეკდება მაგ დროს. 20 წელიწადში. ხო. ეხლა არა გაქვს, გია, ჯერ. არა, ჯერ არა. და გამოვდივარ, მყავს მაყურებელი. იმ სამ სავარძელში ვინ ზის? თვითონ. ჯერ არავინ გაჩერდი, წინ ნუ მისრებ ხოლმე. მოგესალმებით ძვირფასო მაყურებელო. ეხლა თქვენ ნახავთ გადაცემას, სათაური ჯერ არ ვიცი. ნახავთ გადაცემას და ჩვენი სტუმარი გაფრთხილებული მყავს, იქვე ამომყავს ორი იმ სოფლის წარმომადგენელი. მსხედვართ და მიმყავს გადაცემა. მაყურებელი უსმენს.
აი ხა ყველაზე კარგი რა არის, იცი? რომ მე ისე დახვეწილად გავაკეთე ეს ყველაფერი, რომ ტელევიზიამ აიტაცა, იყიდა ეს პროექტი და კამერები მიიღებს. კი ბატონო. იცი რა მითხარი, პულს ვინ გადაგიხდი? აი, გასამჯელო. არა, გასამჯელოს გადამიხდის მუნიციპალიტეტი იმ რაიონში. არა, შენ როგორც ძველი ყაიდის კაცი, ფერიკაობა და ყეენობაში როგორც იყო, გასამჯელო, ყველი, კვერცხი, ცირი, და ჩემი ბეწო, ხლაპი. მართლა 90-იანებში. სანაცვლოდ ნატურულ პროდუქტს იღებდა, როგორც ფერიკები. სოფელ დადიოდა, ესე დაქონდა ცირკი, მოძრავი ცირკი. აი შენ თუ გიფიქრია 20 წლის შემდეგ, თეატრში იქნები, კინოში იქნები, ტელევიზიაში იქნები, სად იქნები? სოფელ ვივლიო და ამ სპექტაკლს ვითამაშებ. აი როგორ ფიქრობ? აი ეჭვი მაქრო სახში. ეჭვი გაქრო სახში. ეჭვი გაქ თუ სურვილი. სურვილი არა, რა გვინა სახში, ეგრე მსახიობებს რა უნდათ სახში. არაფერი. მსახიობები არიან, რომ სანამ სული უდგათ, ითამაშონ და ითამაშონ და რავი, მეც მაგაზრისა ვარ, რა ვიცი, ეგრე. მაგრამ ეხლა შენ კაია რომ წახვიდე დაუთმო ახალგაზრდებს ადგილი, მაგრამ რო არ გეთმობა. სული არავინ არ გვინახავს. რო არ გეთმობა. არა, 1-2 სესილია ხო წავიდა და დაუთმო ახალგაზრდებს და კიდე რამდენიმე ეგეთი არტისტი. ზვალს რაც მეც დაარტყავთ, უფრო გემრიელი იქნება ხორცი. ხო ეცია? ამბობენ. კი ბატონო, ბატკანი არ გიყვარს ჩაკარულში. ვა, ბატკანი საერთოდ არ მიყვარს. აქ ეხა ძალიან ბევრს გაუტყდა. აუ რა თქვა ეხა იტყოდნენ, მაგრამ ანუ არ მიყვარს რა, ო, კაცია და გუნება კაცო. დუტა, როდის ფიქრობთ ამ სპექტაკლის პრემიერას? ბიჭო, სამაგიდო მორჩენილები ვართ, მარჯანიშვილს ვთხოვე და სარეპეტიციოში მან დავდიოდით, მაგრამ ნუ ამის გამო გავჩერდით, დგებოდი უკვე ფეხზე და აი ესე გავჩერდით რა და ძალიან მალე რა, როგორც კი დაგვიშვებენ და შემოდგომით ანუ პრემიერა იქნება. შემოდგომაზე პრემიერა იქნება. კი ბატონო. ჯაჯო, ხო არ მოგეხმარა? ბატონო, არა. არ გიყვარს რომ არ მინდა რომ მეხმარებია. კია. აი ხა მანქანების აკრძალვა რო იყო, შენი ვირი ძალიან პოპულარული გახდა. დადიოდი ამ ვირით. არა, არ მოვიტყუები ეხლა, მაგრამ იქ დაიწერა რომ როგორი წილ დახედულია რომ ვირი მოიყვანა რაღაცა. არა, ვირით არ დავდიოდი, იმიტომ რომ ვირი არის წასული სამეგრელოში. ხო, დასასვენებლად. ხო, თუ გაგრძელდა ეს პერიოდი ისევ, სასტრაფოდ ჩამოგიყვანა. სასტრაფოდ უნდა ჩამოვიყვანო და ვიარო ვირით. მაგრამ იცი რა არის, მე მეწოდება ეს ვირი რო შეჯდე ზედ. ჩაფარი და გზირი რო დადიოდნენ ძველ დროში კოლგით და მეორე რატო არ მითხარი, მეორე ამბავი რას გავაკეთებ? ძალიან მომწონს ისა. აქეთ, მარჯვნივ აიღე რული, ისა, საჭე მარჯვნივ. მანქანებს რო მეთვალყურეობას უწევენ ის ადამიანები. გავაჩერებ, მოუყვები ქვეყნის ამბებს. მოუყვები. აქეთ, ესე იმუშავე. ხო. აი, შენთვის მთავარი რა არის ცხოვრებაში? სიყვარული. ეხლა მართლა გულწრფელად, გულწრფელად ნახე, დღიურებს რომ წერდი პატარა რო ვიყავი. თოთო. ყველა დღიურს ვამთავრებდი ესე. ძალიან მინდა ვუყვარდე ყველას თელ სოფლიოში. ესეთი მოთხოვნილება მქონდა. რო ყვარებოდი. ხო უყვარხარ გია. არა, უყვარვარ, მაგრამ იცი რა მაოცებს ხოლმე? აი, ადამიანებს, ვისაც არ უყვარვარ, ვერაფრით ვერ ვიგებ. რამე დაუშავე, ვატკინე, გავლანძღე. აი, ვისა, გია, მოდი მაგაზი გამახსენდა, გეტყვი ერთ რამეს. ეხლა რომ მოვდიოდი, ჩვენ მეზობელ ციურისთან შევიარე, იქ ხილბოსნეულის მაღაზია აქვს რაღაცა და მე ვთხარი კულინარიულ დუელში ნიკასთან მივიდიო და ვისთან ერთად იქნებიო და მე ვთხარი მე და ჯაჯო ვიქნები, დედა როგორ მიყვარს მაგი კაციო. მოკითხვა ციურისგან. всё. დიდი მადლობა. ქალბატონო ციური, გაიხარეთ და გამრავლდი. ბევრს უყვარხარ შენ. ხო, მაგრამ აი ვისაც არ უყვარვარ, იმასაც მინდა ვუყვარტე. რა ვქნა და უყვარხარ, იმდენად რომ აი ესე გამოხატავს. ხო, რა გადაცემები აქვს და ყვება თავიდან ბოლომდე უყურებ. უყურა. ხო, რა თქმა უნდა. უყურებს. აი შენ იცი რა, რაც უფრო ასაკი გემატება, უფრო ბავშვური სურვილები გიჩნდება რა. რა გინდა ეხლა რომ ნიკა, რატო სერიოზულად იბერებ თავს ძალით? მე არა ამას ვეკითხე. არა, მართლა სერიოზულად. აი პატარა რაღაცაზე გული მწყდება. აი მიყვარს
რაღაცას რო ჩუქნიან, აი ბებრული ისინი არა დამეწყო. ახალგაზრდობაშიც ყველას უყვარს რაღაცას რო ჩუქრინ. დუტა შენ გიყვარს საჩუქრები? მე გიჟდები რას ლაპარაკობ და თან რა არის იცი? ნუ ლაპარაკობ მაგასაკზე სპეციალურად დღეს არ გავიპარსე. ჯაჯო მოდის წვერებშია თქო, ხო ვიცი შენი Facebook-იდან რომ წვერებში ხარ არ მინახი ხარ დიხანი. არ გავიპარსე რომ ერთი ასაკის ხალხი ამ ახალგაზრდა ნორჩხმა აწვილთან ერთი ასაკის ხალხი მოყოფილიყავით ეს უხუცესები სატელევიზიო ეთერში. ეთერის. კი ბატონო. ეს ნაადრევად დაბერებული. ეს ბავშვებიდან ბებერი კაცი. დედას ფიცა ვარ სულ მეგონა ჩემზე უფროსი. რატო? ესე იგი პრობლემაა. შენი თავის აღქმის პრობლემა. არა, არა, კომპლიმენტს გეუბნები ახლა დაჯერდი. იმდენად ჭკვიანი იყავი და აი ქალბატონ გურანდა გაბუნიასთან შენი ურთიერთობები და უფროსთაობასთან გოგო გურანდა ეგეთი ურთიერთობები ხო გქონდა შენ მაგასთან? არასოდეს გოგო გურანდა არ მithქვა. ვიცი, მაგრამ შენობით ელაპარაკებოდი ახლა გაჩვენ. შენობით ველაპარაკებოდი. არა, თან მე ქუცაც რომ მოირგებდა იმ რაღაც უცნაურ ქუცს და დარბაისელი. არა, ეგ ეგრე იყო, ბუნებრივად ეგრე იყო. ჩემი დამოკიდებულება მადამის. სხვათა შორის ვიღაცეები რომ თეატრში უფროსი თაობის დაფასება არ იცოდნენ სამწუხაროდ და მე თვითონ რო გახდებიან, ალბათ მე თვითონ მოუნდებათ რომ დააფასონ და მე იმ ძალიან ცოტა ადამიანთაგან ვიყავი, რომელიც განსაკუთრებულად აფასებდა ამ ადამიანს და უფრო სხვა პატივისცემით ეპყრობოდა და ალბათ ეს იყო განსაკუთრებული იმ ადამიანებისათვის. რა შეიძლება უფროსთაობა არ დააფასო იმ დროს, როდესაც ეს პროფესია რო გადაწყვიტე, ზუსტად მაგათი დამსახურებაა. თუთა ბაიკით დადიხარ და რაღაცა ჯანსაღად ცხოვრობ. კი ბატონო, ჯანსაღად ცხოვრობ. რაღაცა აი ხა ეკოლოგიაზე თუ ფიქრობ, თუ ზრუნავ რომ მაგალითად აი რაღაცა გამონაბოლქვი, თუ უფრო კომფორტულია დასაცობებს. აი იცი რა არის, ელექტროთი ცოტა ჭირს თბილისში მოძრაობა, იმიტომ რომ საერთოდ ხმა არ ისმის და ჯერ ხო ისედაც არ აქვს თვლიან ადამიანებად, ვინც სკუტერზე ვსხედვართ. და ბაიკებზე ვინც თუ აზიხარ რაღაცა ამაზე შენი იგროვა გზა არავინ არ იცის ესე იგი ანუ ფეხით მოსიარულია ველოსიპედისტია და მე ბაიკერია რა ანუ ველოსიპედი მე მოტოა და მერია უკვე ავტომობილი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი მე ხარ ბოლოს ხარ ბოლო ადგილზე როა ვერ ხვდება კაიგე საქართველოში ეგვიჭირთ რომ შეიგნო ამიტომ ცოტა ძნელია რომ რაღაცნაირად ელექტროსკუტერით იმოძრაოს ადამიანმა, იმიტომ რომ ხმა საერთოდ არ აქვს. სახიფათოა და ამას სტატისტიკაც აჩვენა. არ დავმალავდა ეს კურიერები ცოტა არ იყოს და დელივერის სასტავი ცოტა თამამები არიან. ზედმეტად, ისე რომ ჩვენც კი გვეშინია დანარჩენებს ისე მოძრაობენ ხოლმე. კი, ამიტომ რაღაცა ეს რეგულაციები ალბათ ხო, მაგრამ ბუნებასაც ცოტა სხვანაირად ზუნავთ. ეხლა ჩვენთან უბანში მაგალითად ჩვენი ქუჩის ინიციატორი ბატონი ლევან შვილდაძე არის ოქროს კაცი, რომელმაც ინიციატივა აიღო თავის თავზე და მთელი უბანი შეგვაკოწიცა და მთელი ქუჩა ამასწინათ ავიღეთ საუკეთესო ქუჩის ტიტული ზაქარიაძელებმა, სერგო ზაქარიაძე თბილისის საუკეთესო ქუჩა რო იცოდე. როგორც სერგო იყო დიდებული, დიახ ბატონო ჩემო, იმიტომ რომ ვამწვანებთ საკუთარი ხელით იგი ბავშვები, პატარა ბავშვები არიან ჩართულები. დღესაც აი პატარა ექსკურსია გავიარეთ მე და ლევანმა, რომ იმიტომ რომ მე შემდეგ ქუჩაზეც გადავედით და იქით კი რაღაც ტირიფების დარგვას ვაპირებთ კიდე. მალე მოედებით თელ თბილისს. მაგალითად იქნება ძალიან კარგი რა, ამაცინათ იმედმაც გააკეთა ძალიან კარგი სიუჟეტი და კი ბატონო, არაერთხელ გაგვიკეთებია ჩვენ სიუჟეტი მაგ თემაზე. მოდით ახლა ჩვენ რეკლამას დავუთმოთ ცოტა ხნით დრო და რეკლამის შემდეგ კი ბატონო გავაგრძელოთ ჩვენი უგებრიელეს კერძების მომზადება. დაგველოდეთ მალე დაგიწყდით. ამის გერდაგული არ იქნა და არ მეღირსა ბედუ გუღმართ სიყვარული ახლა როცა დავზაბუნდით მაში გამიჩნდა ჭაღარა ამის შემდეგ სიყვარული გინდიღოს და გინდა არა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ Deli deli dela sa, deli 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 dela sa, bir
ჩიტილი და მიქნიაო იქითის მოკლაც ყურვილმა აქედმე გადამრიაო თასადა ქვეყანას შუა ზეჩავა მთვარე ამოვა განას ყველა შენაგავს ათასში ერთი გამოვა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დამქროლ ვარ გამიწას და შრობს ველასა კაცი ვერ საიცაუა თავისა ბედის წერასა სანამ ცოცხალ ვარ ვახარებ ჩემს ავარცა დაიასა მოკვდები გაუხარდება ჩემ მტერსა მერეჯიასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა დელი დელი დელასა დელი დელი დელასა მირჩევნი ხარ ყველასა მირჩევნი ხარ ყველასა თავისი კარიერა დაიწყო ჯაჯომ აქეთგო რასაც სამკრავდა ეხლა სანამ ვიყავ ახალგაზრდაო და დავზაბუნდიო სხვათა შორის იცი პირველად მიმღერე სიმღერა ესე გულით ისეთი პროფესიული რჩევა მომცა დუტამ ცეკვის დროს არა მითხრა რომ გადმოსცეს ყველაფერი შენი ამბავი მოყევი ახლა როცა დავძაბუნდი თმაში გამიშტაჭა ისე სისხორცეულად თქვი ეს და ადრე რომ პატარა რო იყავი და სიყვარულიო და მე მინდა ყველას უყვარდეო ღიურებში როცა შენს ვისთვის დაწერილა ეს სიმღერა ჩემთვის დიდი მადლობა თემურ ცაგურიას გიჟე აი ამ სიმღერაზე ვარ გასული და მақალა და არჩი ჩიხრობები ეხლა არ გიმღერებთ მე შემდეგში ჯაჯო ამ სიმღერას როცა წერდი არიცი როგორი გულშემატკივარი იყო ამ სიმღერის არანჟირების ავტორი ქალბატონი ცირა ბზიშვილი დიდი მადლობა ქალბატონო ცირა იმისთვის რომ მე დღეს ჩემ მაყურებელს ვაჩუქი ასეთი სიმღერა და ასია მონება მოდი მე ჩემ ვინო დავსვი აუცილებლად ამიცი ძმაო სიყვარული გინდა იყოს და გინდა არა ხო გინდა კიდე სიყვარული ძალიან სერიოზულად თავბრუ დამხვევი სიყვარული აი იცი როგორი რომ გამოვიდე და გზა დამავიწყდეს სად მიდიხარ ეგ სიბერია მართლა გია რო გავიწყდება ხოლმე ხო რო გამოდიხარ და სად მივდივარ ეხლა რო იძახი სად მივდივარ ეხლა ბაქანას რო აჩერებ შუაგდაში ხო ის შუქრიშაზე კი აი ეს უსად რო აჩერებ ხოლმე ფაიმე სად მივდივარ ეხლა სად ეგ არის სიყვარული ეგ არის არავინ არ გითხრას რომ სიბერიაო შენ ეგრე დაიმშვიდე თავი ეგრე ვიმშვიდებ თავი გია ჯაჯანიძე დიდი მადლობა ყოველ კვირას ახალ სიმღერას წერს აი სუძიებაშია ეს კაცი უკვე ისა მაქვს საალბომეთ გამზადებული მაქვს ყველაფერი გააკეთე ერთი სოლო კონცერტი სად პროფკავშირების სახლში რატო პროფკავშირი იქ კაია იქ კარგია კარგი ჯერა სხვათა შორის ერთი რამე უნდა გითხრა სარდი გაგიზიარო ყველამ ჩადრი ჩაიფარეთ რომ მეცნარად ბარი მეც ჩაწერე არა მაგდ რატო კარგია ნახე ისე კარგად დაიწყე რომ სიმღერა მომინდა ხედავ ერთი რამე მინდა გითხრა დარდი გაგიზია და მე დარდი გაგიზიარო გაიგეთ კარგი იქნება გია კარგი
დუეტი გინდა მე და ბატონ ბუბას მაინც ტრიო მე კითხე. შენ და ნიკოლოზ არა მე არ გამომდის ეს რატო? უნიჭო ვარ უნიჭო სიმღერაში მაშინ გიხდება საბაგიეროდ. დუტა დიახ. ღვინოზე მინდა გკითხო ღვინო ჩამოასხია ბატა ერთიც უნდა დააბალიო შენი ღვინოა აი, ხო დიახ. მე ვიცნობ იმ კაცს შენ გამაცანი კახეთში ვინც ამ ღვინოს გაკეთებაში გეხმარება დიახ შაქრო ნიკოლოზის ტელეფონი და შეხედე რას უყურებს. ვაიმე ეს მე ვიცნობ ამ ბავშვს მე ჩემი შვილი ქალბატონი სესილია დიახ აი ორი სესილია ამ ქვეყანაზე რომელიც მიყვარს აი ერთი არის წულუკიძე გვარა სხვათა შორის სესილიაც გიждდება ამაზე მართლა? მოტოციკლეტით აკატაბა ყვარავს არასოდეს არ გამაცანი, რომ არ შეუყვარდე და არ გადაირიოს ბავშვი. ხუთჯერ გაგაცანი, მაგრამ ბავშვები ისე უმნიშვნელოა შენთვის, რომ გავიწყდება. დაიკავე, თქვი ეხა ეს ისეთი სადღე გწელო, რომ აი ყველაზე მეტად დღევანდელ დღეს შეეფერებოდეს. მოდი ისე გავაკეთოთ, თავისუფალი სადღე გძელო. ყველა მithქვათ არა ხო, სათითაოს. შენ დაიწყე. სიამოვნებით მე რა უნდა ვთქვა ვისთვის როგორ მიდის ეს კორონა მთავარია რომ საქართველოში ყოჩაღათა ვართ სხვა მსოფლიოსგან განსხვავებით და იმ რთული ქვეყნებისგან განსხვავებით უკეთესი მდგომარეობა გვაქვს იმიტომ რომ ვიყოჩაღეთ ესე თუ ვიყოჩაღებდით ნახდათ არ მეგონა და მე მინდა ყველას მადლიერება გამოუხატო ვინც იზრუნა იმაზე რომ ჩვენ შეძლების დაგვარად ეს მაინც შეგვძლებოდა რომ საზოგადოებისთვის მეტი პოზიტივი ეკრანიდან მაინც მიგვეწოდებინა და უცნაურ ამბავში მოვხდით, უცნაურ ისტორიაში აღმოჩნდით და უცნაური ისტორია იწერება ჩვენთან ერთად. იმიტომ რომ ამასაც მოვესწარით, ჩემო ბატონო. ამასაც. ხო. ამასაც ბრეჟნევის დროიდან მოყოლებული ყველაფერს მოვესწარით. აბანებაში გავატარეთ. მოდი ბატონი ანდროპოვი, ჩერნენკო, ვინჩინდა. მე ვერ მოვესწარი ხალხო ხო და შვილო. ნიკოლოზ ღმერთმა მეტი არ განახოს, აი ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი და ჩვენ თაობას მეტი სირთულეები, იყოს სირთულეები, გან არ არის საჭირო გვაძლიერებს. ეგეთი არ გვინდა. საყოველთაო. აი მექიმების, აი ხა სწორი რაღაცა თქვა, მოდი იმ მექიმების თამადობით. გაუმარჯოს ყველა იმ ხალხს, ვინც ჩვენს უსაფრთხოებაზე იზრონა. მე ძალიან ვაფასებ და ძალიან ამაღლდა ჩემ ცნობიერებაში ქართული სამედიცინო სკოლის მნიშვნელობა. უნდა გამოუტყდე და ალბათ ჩემნაირი არის ასობით და 100000 ესეთი მნიშვნელობის ექიმები თუ და მე კიდე ის მაოცებს რამდენი არის საერთაშორისო ასპარეზზე რამდენი ძლიერი ექიმი ყავს და მოგხედეთ ხალხო. სიცოცხლეს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. და ერთი რამე მინდა რომ ვთქვა, შარშან ერთი გადაცემა ჩავწერე და ვთქვი ესეთი რამე. ორი პროფესიაა ჩემთვის, რომელსაც ვაღმერთებ. ეს არის პედაგოგის პროფესია, რომელიც გასწავლის და ექიმი, რომელიც სიცოცხლეს გჩუქნის. ხო. გეხმარება რომ შეინარჩუნო. და როდის მივხვდი, იცი? ჩემმა ექიმმა დამირეკა, არ ვიყავი არც ცნობილი, არა, ჩვეულებრივი. დიახ, შენ ჩემთვის უცნობილი ხარ, რაც ჩამოვედი თბილისში მას მერე. ხო, ნუ ახლა რა 90 წლიდან გიცნობ. და დამირეკა და მომიკითხა წამალი რომ მივიღე, როგორ ახარო. მოდი, ჩემი ექიმის თამადობით, ქალბატონი ნანო ბართიას თამადობით, ყველა ექიმს გაუმარჯოს. დღეს საოცარი რამ ჩაიდინეს ჩვენმა ექიმებმა და მოდი ამ ორ პროფესიას გამარჯვოთ ხალხო, მადლობა რომ ესეთი ოქროები და ძლიერები ხართ და ყოჩაღები. და გაძლება მოგცეთ, ვიცით, ცუდად ვიქცევით დანარჩენების ჩვენ ყველანი, მაგრამ რა ვქნათ, აი ეს ნევროზიანი ხალხი ვართ. ეხლა დუტა მუყე შეაჩუქთუხა თავისი ჩაკაფული ღვინო უნდა დუტა ღვინო უკენი უკ. ეხლა აი ამ ხორცს და ამ ყველაფერს რამდენი ხანი დაჭირდება დაახლოებით? აი ხა დუხს, მაგრამ ზემოთამდე ჯერ არ მოსულა. ცოტა უნდა და მე უნდა იდუღოს და ეს ბოლომდე აწეული. კი, 9 არის ბოლო. ვაგრძელებთ გადაცემას, ესე იგი, რაღაც გეუბნებოდი რა? რაც გეუბნებოდი, დათრგუნული არის საზოგადოება, მაინც. როცა არის რაღაცები პასუხები რო არა გვაქვს, ერთად გაურკვევლობაში ყოფნა გუნდოვანება. კი. აი გარერთული. რას ურჩევდი ხალხს, რომ აი როგორ შეინარჩუნოს, ეგერ ჩინეთში გამოაცხადეს, რომ სტატისტიკურად ყველაზე მეტი ოჯახი დაინგრა აი ამ შიდა იზოლაციის პერიოდში, ხო? გაუჭირდათ ადამიანს, ხო? გაიცნეს, შეიცნეს, დაშორდნენ, ან სხვა რაღაცა პერსპექტივები დასახეს, სხვა ფასეულობა გახდა მნიშვნელოვანი. აი რას უსურვებდი ჩვენ ძვირფას ტელემაყურებლებს, რომლებიც ახლა გვიყურებენ და ელოდებიან, რომ მალე გავიდნენ გარეთ და ჩვეული ბედნიერი სერიოზულად გიპასუხო? დიახ. კარგი, მაშინ დავიწყოთ იმით, რომ ადამიანი არის პიროვნება, ინდივიდია. კი ბატონო.
და ჩვენი მთავარი განმასხვავებელი ნიშანი სხვა ცხოველური სამყაროსაგან არის ის, რომ ჩვენ თავისუფლება გვიყვარს და პროგრესულად მოაზროვნეები ვართ. ანუ განვითარებაზე ვზრუნავთ კიდევ. როდესაც აი ამ განვითარების ეპოქაში, გლობალიზაციის ეპოქაში, როდესაც ვაცნობიერებთ, რომ სამყარო თურმე სამყაროში ვცხოვრობთ და არა მარტო საქართველოში და თბილისში, ან თელავში, ან სადმე, რომ თურმე აი ამ მთლიანი დედამიწა ვართ ერთად ყველანი. რომ დედამიწაზე ვცხოვრობთ და არა სადღაც კონკრეტულ კუნძულში. ანუ ჩვენი სახლის კარი არ არის ჩვენი ზღურბლი. არა? ამას როცა ვაცნობიერებ და უცბად კარჩაკეტილ თვითიზოლაციაში ექცევი და საკუთარ თავს და საკუთარ სურვილებს კლავ, ცოტა რთულია გამოძრე. თუ არ გააცნობიერე რა მდგომარეობაში ხარ და აი ეს არის ყველაზე რთული. უჭირს იმას, ვინც ვერ აცნობიერებს სადა ვართ. და ძალიან ძნელია, როდესაც არ იცი ეს როდის დამთავრდება, ანუ ეს მოლოდინის პროცესი, ხო? და ვეძებთ რაღაცეებს საკუთარ თავში და აი ამ ძიებაში ახლა ჩვენ ყველანი ვართ თავის და უნებურ მედიტაციაში და თვითამოცნობაშიც. და საკუთარი თავის აი აქ პოულობთ საკუთარ თავისუფლებას ჩვენა. ადამიანი შიგნით პოულობთ ჩვენში თავისუფალ ადამიანს, თავისუფალ მეორე დუტას პოულობ უცბად. მე ყოველ შემთხვევაში ეგრე მგონია, რომ აი ეს არის და მე აი ეს სახიდან რომ გავალთ ეს საკუთარ თავში აღმოჩენილი და ბევრი თავისუფლებებით. გარეთ რომ გავალთ ერთმანეთს. შევხედოთ და შენ რომ თავისუფლად იქცევი, მე რომ თავისუფლად ვიქცევი და ისიც თავისუფლად რომ იქცევა და ისე იქცევა როგორც ზუსტად იცის და გააცნობიერა უკვე როგორია. მაშინ ჩვენ ადვილად შევქმნით მართლა თავისუფალ სამყაროს. თავისუფალ ქვეყანას, რომელიც ცოტა გვიჭირს ჯერ რომ ბოლომდე გავიაზროთ რა არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლება. კი ბატონო. იგრე მგონია. საკათი ზღვარი, აბსოლუტურად. ჯაჯო, შენ როგორ ფიქრობ? რა უნდა ვაკეთოთ, რომ შევინარჩუნოთ ძალა და ენერგია? განწყობა არ არის ჩემი მოგონილი, იმუნიტეტი თუ გინდა გქონდეს მაღალი, უნდა გქონდეს კარგი განწყობა, კარგი ხასიათი. გაახილე თვალი, ხარ ბედნიერი, იხდი მადლობას იმისთვის, რომ მზე დაინახე. მაგრამ ეგეთი ადვილიც რო არა. არა, როგორ არა? როგორ არ არის ადვილი? ადვილია. მიეჩვევი. სოციალური პრობლემა გაქვს, როცა რაღაც მიეჩვევი. პრობლემა იცი არის, ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ შენზე რთულ მდგომარეობაში არსებობს ხალხი. ეგ რო გახსოვს, აღარ არის რთული. ნიკოლო, შეხედე ჩემო კარგო, როცა შენ საკუთარ თავს მიხედავ და უვლი იქ პატარა რაღაც, აი მაგალითს მოგიყვა, როცა გიჭირ სოციალური პრობლემა მართლა გულწრფელად გეუბნები. მარტო პური მქონია. გამონაცვალი ტანსაცმლით მივლია. მე ვარ ეგრე გაზრდილი დახეული ფეხსაცმელი მაშინაც ბედნიერი ვიყავი. მაშინაც შეხედე, მაგიტომ მიყარ ხარ ჯაჯო მე შენ. აი რა გაბედნიერებდა? ყველაფერი მაბედნიერებდა. ერთ პატარა ამბავს მოგიყვები, ძალიან სამოქალაქო ომია, არის ერთი ამბავი, ომი, რაკეტა კი არა და ავტომატები დარბიან, არის ერთი ამბავი, ცხოვრობ მუხიანში და მეტროდან ფეხით უნდა გადავიდე, თოვს ბარდნის. და ერთი ჩემი მეგობარი იყო და ვაშლები მომცა. 4 ცალი ვაშლი, დიდი ვაშლები და 2 აქ მიდევს, 2 აქ მიდევს. და მოვდივარ, 4 ვაშლი მაქვს. კი ხარია. მიხარია ვგიჟდები. მოვდივარ და ფერდობზე არის დახუნძლული ნაძვები თოვლით. და ავედი და აი ესე ავიწიეს კაპიშონი და ვარხევ ამ ნაძვებს, რომ თოვლმა ტოტები არ მოტეხოს. 1, 2, 3 და უცბად გაჩერდა დიდი მანქანა და გადმოვიდა კარგაიძრე და ავწიე ხელები შემეშინდა. ვინ ხარ? თან ხელები რო ავწიე ეს ვაშლები უკვე კარგად ეთყობა. გია ჯაჯანიძე. არ დაუშვა ხელები რაღაცა. მეცა რა დიდებს ჯიბეში ამოიღო ვაშლი, 1, 2, 3, 4. აქ რა საკეთებ აბშუაღა? მივთხარ ნაძვები რო არ მოტყდნენ. ჩამსვეს მანქანაში და წამიყვანეს სახლში. ანუ რის თქმა მინდა, იცი? ადამიანი გაჭირვებაშიც, აი ეს ერთი ლუკმა რო იპოვა. მადლობას რო ეუბნება ღმერთს, არ არსებობს რომ მეორე დღეს მეორე ლუკმა არ და საერთოდ
არ ვიცი ახლა ეს კი ხუმრობ ხოლმე რომ ჩამოვედი ჩასოფლე რაღა ხუმრობა მართლა სულ რა მაგიცი პრაქტიკული ვარ აი ახლა ნახე ეს ლიმონი წენი ხო გამოვიყენი ამ არ გადავაგდე შეხედე აი ეს ლიმონი დავკუწე ჩავყრი ამას წყალში ცოტა კამას მოვაყრი და დავასხავ დუღარეს შეჭამერე მაგას არა ამას გამოუვა წვენი და აი ამ წვენს დალევ ვიტამინებით გაძეძგილი მე დავლევ შენ რატო დალევ არა მე დავლევ ეხლა მე მინდა შენ გინდა რომ იყო და იქნები ნუ თქვენ ეგ დალიეთ გერაცალეთ თქვენ ეგ დალიეთ და მოდი შენ მეც ეგ დამისხი კარგი პიტრის დადუღით იქა ესე იგი ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის რომ ვიდო მოხუცი ვარ მეტი დალევა არ შეიძლება არა მოდი გასქვი არ შე დამისხი მე მათმევინე მე ეხლა უკვე მთვრალი ვარ ეხლა არ ავშარდებ და ნასვამი ვარ საშინელი სიმთვრალი აქვს თუ დამტროს თეატრალურში რასაკეთებდა არის კაკოს ბუფეტში ვაიწვიტავდა ხოლმე ჩვენ დროს კაკოს ბუფეტი იყო ჩვენ დროს ციცოს ბუფეტი მართლა ჩვენ ტალონებს გვირიგებდნენ 5 მანეთი ყაბა 5 მანეთიანი ტალონები მოყევი აბა ისი თქმა გინდოდა მე მათქვევინეთო დამავიწყდა აი თალიე თალიე კამა და გაგახსენდება იმ წუთში მიდი მოსვიცოთ დავაცადე ერთი წუთით მომეცი სადღეგრძელო მომეცი დავასხი მომისმინე ახლა ნახე ორი სადღეგრძელო უნდა გავაერთიანო ერთად მიდი ნახე ჩვენ ახლა აქ გავართ ხალისობთ ვართ ბედნიერები მაყურებელი ხო ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ მაყურებელმა გაიხაროს და გაერთოს როცა ვამბობ რომ ჩემი გული სული სუნთქვა და ჰაერია მაყურებელი თან ვასაბუთებ ის არ მყავდეს და არ მიყურებდეს მე ხო სამსახური არ მექნებოდა რა თქმა უნდა არ მექნებოდა რეიტინგი და დამთავრდებოდა ყველაფერი მოდი ჩემს მაყურებელს და ტელეკომპანია იმედს გაუმარჯოს დავაი როგორ მომეწონა ეგ სადღეგრძელო განავცეთ აუ პირველი მე ხა ჩემ მოსწავლეები არ სიამოვნდა ვაჯობე რაში არა მიცი როგორ მე სიამოვნდა მართლა მაგრამ ეს ხო მაინც იცი რა არის ცოდნე კაცია გაიგე მეჯიბრები ხო იცი შინაგანად აბა მე მეც მეყოფა გალაღება და ხართ ხო თუ რაღაც მე კინოსარეჟისორი მაგ დამთავრებული და ჟურნალისტიკა ხო მაგრამ ეს იცი რა არის ვაინც მეჯიბრები ახალგაზრდა როა და უცბად მოარტყავს რაღაცა წლებს და რაღაცა რაღაც აი გულში ფიქრობ რა უთხრა ისეთი რომ გაბამწარო გაგიმარჯვეთ ხალხო მადლობა რომ გვიყურებთ მადლობა რომ მე როგორც ყველაზე დიდი ხანი ეკრანებზე რო ვაგდივარ კი ბატონო რამდენი წელია რაც რამდენი წლის ხარ საერთოდ კია პატარა ვარ შეიძლება მე არა ბავშვი დავდივარ ჩემზე პატარა ხარ ხო რამდენი წლის ხარ 46-ის 20 წელი ხო არის რაც ეთერში 46 20 წელია ზუსტად 46-ის ხარ მართლა 73-იანი ვარ ეხა ხვდები 47-ის ჩაჯოში არ მომატყუო იცო არა 73-იანი ვარ მე 60-ის ხვდები მალე რას ლაპარაკობ ბიჭო 60-ის ხვდები მალე 40 წელია დედაჩემი რამდენი წლისაა იცი რამდენი 64-ის გახდა ეხა სერიოზულა ძია შენ სახლიდან რატო ძია როგორ ახარ ძია გია всё სახლიდან რატო გამოდის დღეიდან სახლიდან გააკუფლებ რაღაც ასაკის მე ხო აღარ უშეფებ ბიჭო 60-ის ზემოთ ძალიან მეწყიდა რომ ამბობდეთ 60-70 და მე 60 მივიწყეს 70 და 70 მე მინდა ჩვენი მაყურებლის და ჩვენი ყველაზე უხუცესი ტელეატრიზმის ახლა შემოყვარა ლია მიქაძე ყოფს ცოცხალი აქტიურ ფაზაში ლია აქტიურ ფაზებში გია ჯაჯა 40 წელია ტელევიზიაში მუშაობ ვიცი მაგრამ ეკრანზე ხო მეც დიდი ხანი არა ეკრანზე 5 წელი ვიყავი მზეში მანამდე პირველ არხზე და მე უკვე იმედში დაგვირგვინდა და ვაპირებ რომ დიდხანს ვიყო მოკლედ მაყურებელს გაუმარჯოს თეატრშიც ეგ არის ხო იცი კინოშიც ეგ არის ყოველთვის ეგ არის თეატრის სპექტაკლზე მაყურებელი თუ არ მოვიდა მიდი და დადგირე იყავი და რა დგი და იყავი ეხლა მთავარია რომ კორონას მე მალე მობრუნდეს მაყურებელი სხვათა შორის ალკოგოლი შველის კორონას თუ არა 60 მერე კი და 60-მდე არა 60-მდე ჩაკაფული ყურადღება გაგვიმარჯვეთ კულინარიულ დუეტში ჯაჯო მოწყვა დავიწყოთ დუტას ცნობილი ჩაკაფულით მოდი გადმოგიღებ მე აგა მე ვეგეტარიანელი დუტა ვარ მაშინ შენ მოყევი ახლა წვანილი ჭამე შენ დუტა მოყევი ახლა შენ როგორ მოამზადებ მე დავაკემოვნებ
და მე ესე პირში გიყურებ. ხო, შენ მე შენსაც გვაჭმევ. მოკლედ, ხმოს ხორცი ძვლიანი. დიახ. პაპაჩემის რეცეპტია ესეც. ეს არის ქინძი, ცოტა, ბევრი ტარხუნა, წიწმატი და მწვანე ხახვი. დამთავრდა. ტყემალი? ტყემალი არ მქონდა. ხონდა ტყემალი. მაგრამ ჩემი ღვინო მქონდა, გაიგე? აი ტყემალი მოვკრიფეთ დილიდან რო ჩაგეყარა. ეხლა დავაყაროთ, არა უშავს. სალამის თუხთუხებს დანარჩენი ხავა ჩავაყრი და გაუჯდება. კი ბატონო, თუთა, მე ფენა ვაყრი? ხო, ნუ ჯერ მწვანილის ფენას აკეთებენ, მე ხორცისას, მე ისე მწვანილისას, მე ისე ხორცისას, მე ისე მწვანილით ამთავრებ რა. ანუ 3-2-ზე გამოდის. ხო. მაგრამ მე რას ვაკეთებ, იცი? 2-2-ზე ვაქ რა, ხორცი, მწვანილი, ხორცი, რატო? ეხა ხორცი რატო პირველი? პირველი ძილზე რაც მეტად უნდა მოიხარშოს, გაიგე? პირველი რაც უნდა მოიხარშოს. ხო, რა თქმა. ხორცი, ანუ ტემპერატურასთან ახლოს პირველი დავტოვე ხორცი. ის მწვანილი მალე შეიჭმება, მალე გაშავდება, არა, კი არ შეიწება, იმიტომ რომ ღვინოს ვასხავთ და მე მწვანილი თავის ხორცი თავის წვენს უშვებს, მწვანილი თავის წვენს უშვებს, ხორცს არ უშვებს და არის საინტერესო, გაიგე და ამიტომ ჯერ ხორცი რომ მიიბრაწოს ხორცი ქვემოდან. დიახ. გემოს უფრო გააკეთოს შობილებს, ვიდრე რამე რო იყოს, გაიგე? კი ბატონო, აპლოდისმენტები. მე უნდა ვთქვა, ძალიან მომეწონა თუთას ჩაკაფილი, ყველანაირი ზედმეტი გემოების გარეშე არის ეს კერძი გამორჩეული და ეხლა გადავიდეთ და დავაგემოვნოთ გიას რაღაც უგემრიელესი ბაჟე, ჯაჯოს ბაჟე, როგორც მან ბრძანა, რომელიც რაღაცა განსაკუთრებული გემოთი გამოირჩევა. ხო, ეხლა დამიგდეთ ყური. ხო, მოდი თუთა შენი. მიდი, მე ამას შევჭამოთ. ეს არ არის ის ბაჟე, რომელი ბაჟე ჩვენ ვიცით. მე ვიმყოფებოდი აფრიკაში და რესტორანში შემოაქვთ პატარ-პატარა ესეთი ფიალები და ფიალები არის რაღაც სალათებით. შევჭამე, დავაგემოვნე ერთი სალათი და ჩვენი ბაჟე. კაბიჟი. ნახე? ავი მოვიკალი სანამ რეცეპტი არ გავიგე. აბარასიზავდი. ნიგოზი თავისთავად, ხო. ნიორი თავისთავად. ხო. და უკვე ვიწყებ იმპროვიზაციას. არა. მათ რეცეპტს. მე აუცილებლად კიტრი. იმიტომ რომ წვენს გამოყოფს ნერწყვი მომადგა ისეთი გემრიელია. წამე მე. პამიდორი, კამა, ქინძი, ნიორი ვთქვი და აუცილებლად ლიმონი. ლიმონი უხდება აი ეს ყველაფერი ბლენდერში. ეს ყველაფერი ბლენდერში მე ფილტაკვა თქვითქო, ხო გითხარიან, გვათანაყი. ბლენდერი ესე იგი მუშავდე. ხე მარჯვენა ხელი მტკივა, ხვა სადაყის დაყვით. აი ეს არის საოცარი ჯაჯოს ბაჟე, ესე დავარქვი. ძალიან კაია. ჯაჯო ბაჯო. ჯაჯო ბაჯო. ჯაჯო ბაჯო და დუტას ჩაკაფულით გემშვიდობებით არ გამოვარჩევ ეხა გამარჯვებულს, იმიტომ რომ კორონა და კიდე ზედმეტ სტრესს არ მივახენებ. გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე და გისურვებთ რომ ძალიან მაგრად იყოთ და მალე ისევ დავამარცხოთ კორონა და გავაგრძელოთ ცხოვრება. ნახვამდის. ჯაჯოზია, კიდევ